ძალიან მოკლე და უნდა და უთხარით 54 ვარიან ლექსი უკაცრავად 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 ჩემზე მაგარი ბიჭი ხარ კარგი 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 არა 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 ბადე და არა უნდა ყიდეს ეს მოვიდა არა მართლა მაინტერესებს ჩემზე არა სარეკაო პაუზა გაგვიმება არა გასაგები არ გვიდა არ გვიდა ძალიან დიდი მადლობა ჩემზე მაგარი ბიჭი უკაცრავად სარეკაო პაუზა გაგვიმება ჩემი არ ვიჩიდე ვერ გამტეხე კი ბატონო კი ბატონო არ გაჭირთ რა დიდი მადლობა დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ვიდრებს არ მინდა რა დაბძანდით დაიკავეთ ადგილები მადლობა სარეკლამო პაუზა გვაქვს ეთერში ბოდიში მაყურებელთან ნახვამდის